იმენა მივიდე რა გაჩერებასთან რა. დავიღალე რა ამ ავტობუსით სიარულით, ღარიბი ვარ ცოდნე რა, ღარიბი ხარ რა, ღიარე რა. ეს რა მანქანაა? კაი პიპია ჩანს, მაინც ამ იმედია ღია იქნება. მოვტეხო ბარემ. რა დაგვინახვან, ოპა, რა მხეცია. მოტორი, ვაიმე რა მოტორი აქვს, ჩემი კაი ხო ღია იყოს. ღია, ჩემი კაი ღია. ჩემი კაი. მოტეხე, ვაიმე რა ხმა აქვს. ვაიმე. ჩემი ცხოვრების ყველაზე მაგარი დღეა დღეს. აუ, ჩემი კაი, ეხლა არ მიპოვეს რა. უნდა დავიმალო სადმე, რომ არ მიპოვეს, თორე დამერხვა რა, 3 წლით ჩავჯდებით ციხეში. კიდევ კაი კვლავ ამ მარშრუტკაზე რო ვიჯექით, ვაიმე რა დრო იყო. ეხლა რა მაგარი მანქანა მყარ, ჩემი კაი. ლადას კი გავსე, მან მაგარი იცის რა, ჩემი კაი. ძალიან მაგარი მანქანაა, ჩემი. კარგად გავაჩერო და გადმოვალ რა, შევხედავ მაინც. რა იცი. რა მაგარია. თან დოლარი მხოლოდ ანგარიშზე მქონდა დაახლოებით 5 ლარი. ჩემი კაი რა სვეჟია. უფ, რა მოტორი აქვს ბიჭოს! ჩემზე ძვირი მაინც ღირს. რა მაგარია, ჩემი რამე ხო არ დაუტოვებიათ? არა. რა ვის უსიგნალებ ბიჭო, რა გინდა, ჰა? რა გინდა, ვის უსიგნალებ? გადმოდი, აბა ბიჭო. რას მიზავ, ე? არ გაჭამეთ ვინ? გადი იქით, ე. წადი რა იარე, რას გიშლი? ოპა. აჭარული ჩავრთე შემთხვევით. რა გინდა, ჰა? მომინდომა. წავედი, აბა ჩავჯდე რა. წავალ, კიდევ კაი ვერ მიპოვა იმან, ჩემი კაი რა დებილია. წავედი, აბა. აუ, დასარჩენიც არა მაქვს, მაგრამ კაია რომ მანქანა ვიშოვე. აღარ მომიწევს იმ რაღაც დებილობა ბუტკაში დაძინება. ყოველ დღე 3 ლარად რო რჩები. ერთი გაწვრინება მინდა რა, უნდა გავაწურინო ამ მანქანას. აუ, ამ მანქანის პატრონი ვინც იყო რა დებილია, ვერ მიპოვა. კაი, აბა გავაწურინოთ. მიდი, მიდი, მიდი. ო, ოი. გაგრძელება 5 ლაიქზე.